გამარჯობათ, მეგობრებო. ჩვენ გვაქვს ჩაწერილი ვიდეო, როგორ დავიწყოთ ჯემპრის ქსოვა ზემოდან, როგორ გამოვიყვანოთ ყელთან რეზინა, საყელო როგორ გავაკეთოთ, როგორ მოვქსოვოთ რეგლანით, როგორ დავალაგოთ, ეს ყველაფერი გვაქვს ჩაწერილი. ახლა მინდა გითხრათ, როგორ მოვქსოვოთ სახელოები. როგორ მოვქსოვოთ სახელოები. ჩვენ როცა ვტოვებთ მხრებს და ვიწყებთ ქვევით ქსოვას, ვიცით ხო, გვაქვს ეს ვიდეო, რომ აქ ზედმეტი თვლები უნდა ჩავამატოთ შეერთების ადგილას. აი აქ. გააჩნია ზომას, რა ზომის ჯემპირს გსოვთ, დიდ ზომას ცოტა მეტი, პატარა ზომას ნაკლები, ნუ 5, 6, 4, 7, 8, რა ვიცი, ზომას გააჩნია, რა ზომას გსოვთ. ეხლა აი აქ მე დამატებული მაქვს 6 თვალი თუ 5, აი ეს, აი. როცა ქვევით ვიწყებთ, ვაგრძელებთ ქსოვას, ჩავამატებთ ამ თვლებს და ქვემოთ ვაგრძელებთ ქსოვას. აქ ყოველ მეორე მოსვლაზე, აქედან მოვალთ, უკლებთ, აქედან მოვალთ, უკლებთ, შემდეგ შემოვტრიალებთ მეორე რიგზე, ისევ მოვალთ, უკლებთ და ასე. ერთი რიგის შემდეგ უკლებთ, მოვალთ ერთი რიგის შემდეგ უკლებთ და აი ამ ჩამატებულ თვლებს აქვე დავამთავრებთ, აი აქვე მოვსპობთ, ასე ვთქვათ. სამაგიეროდ ის გამოვა ეს ფართი, რომ აი აქ ვიცით ხო, ბეჭებში და წინ მკერდზე არ დაიჭიმოს ნაქსოვი, რასაც ვქსოვთ ჩაცმის დროს. ახლა როგორ გავაკეთოთ ეს მხრებიდან, ხო, აი სახელოს როცა მოვქსოვთ, აქედან როგორ გავაკეთოთ. ავიღეთ ხო ჩვენ ეს დატოვებული თვლები. ამოვწიწკნეთ, ამოვიღეთ ყველა ეს თვლებიც, რაც ჩამატებული გვქონდა და ახლა რას ვაკეთებთ? წავიდა ჩემი ძაფი. აი ამას გავყოფ, აი ასე შუაზე, რომ არ მოიჭიმოს, აქედანაც და იქიდანაც გაუშვებ ლარს. აი ასე. და ვიწყებ ქსოვას აი ამ რეგლანის დასასრულიდან, ამის დასაწყისამდე, აი მეორე რეგლანის დასაწყისამდე ამოკრეფილი მაქვს თვლები. ერთ რიგს ამოვიყვან მე აქ თვლებს, აი ამ რაც უნდა ვუკლო, აქეთ მხარესაც უნდა ვუკლო ჩვეულებრივ. ახლა აქ ვაბამ ახალ ძაფს, ხო? ეს გადაბმის მეთოდია, ხო? აქ რო ვტოვებთ ამ ძაფს, შემდეგ რომ მოვალთ, ბოლო თვალთან ერთად ამოვიყვანთ. ცალკე არ მოიყვანოთ, ნამატი არ გააკეთოთ. ერთხელ გადავგსოვ მე ამ თვლებს, რომ დავაყენო ჩვეულებრივად. აი ესე, ყველა თვალი სათითაოდ მაქვს აქედან აღებული, აი აქ, და ეს შემდეგ უნდა ვუკლოთ. ახლა ამ ძაფს აქ ჩავამაგრებ და ამ თვლებს ამოვიყვან. ამოიყვანეთ ან აქედან, ან იქიდან, ამას არ აქვს ახლა აქ ერთ რიგს ძალიან არსებითი მნიშვნელობა. უბრალოდ არ დაგრჩეს დღია და დიდი ფანჯრები. უნდა შეიკრას და ლამაზად გამოვიდეს ნაქსოვი, არ დაგრჩეს დიდი თვლები ამონაყვანი და ცუდად არ გამოჩნდეს შემდეგ თქვენი ნამუშევარი.
ერთი რიგი მოხოლო დამოვქსოვია, ეს გადავიტყვანე, რომ შემდეგ უნდა ვუკლო ესენიც. ეს მონიშნული რამ აქვს ახლა თქვენთვის, თვალსაჩინოებისთვის? აი აქ მონიშნები გავაკეთე, რომ აქედან აი ჩამოვიდა ხო, აი აქ არის ხო? სად არის? აი აქ მოდის ხო ეს ხრის გამყოფი ზოლი და აქედანაც ხო, ამათ შუა ეს ჩამატებული თვლები უნდა ვუკლო მე. აქედან აი აქამდე ეს თვლები უნდა ვუკლო. აქ ჩვეულებრივად გავაგრძელებ ქსოვას, რაც მაქვს აი ეს ახლა გაკეთებული, რასაც ქსოვ სქემას დაყენებული და რაც მოგქსოვე ჯემპრი, იმას გავაგრძელებ აქედანაც ზუსტად, რომ ზუსტად იგივე მდგომარეობიდან, სადაც გავჩერდი აქ თვლები, რომ შემდეგ შეცდომა არ იყოს, ხო? ხო, ახლა აქ არის დამთავრებულია სქემის ნაწილი მთლიანად და ვიწყებთ თავიდან. ვიწყებთ თავიდან და მაშინ აგიხსნით ახლა ამ სქემას. მერე ცალკეც ჩავწერ. ამას გვწოვთ აი ასე. აი ცალკე ვიდეოსაც დავდებ შემდეგ ამ სქემაზე. თავიდან როცა დაიწყებთ ახლა აქ ამისი არც არ არის, მაინც და მაინც დრო და საშუალება. თავიდან როცა იწყებთ აყენებთ აი ას. ერთ თვალს გსოვთ, ერთ ზეძაფი გადაგაქვთ. ერთ თვალს გსოვთ, ერთ ზეძაფი გადაგაქვთ, ამ ზაფს გარედან ტოვებთ. ამ სქემის პირველი რიგი ეს არის. შემდეგ ცალკე ვიდეოს დავდებ, რომ ზუსტად აგიხსნათ. ამ სქემას აქ აი აქ რაც მოვქსოვე მე, აქვს 4 რიგი, რომ გამოვიდეს მთლიანი სახე. აი მოვედი. მოვედი ნაპირში, ესე იგი, აქ არის ის თვლები, რაც ჩვენ უნდა ვუკლოთ. პირველი კლება, მოვედი აქ. ეს თვლები უნდა ვუკლოთ ისე, როგორც ესენი, ხო? ჩამატებულ თვლებზე აქ საუბარი. ვუკლე. მე ასე ირგვლივ არ გავაგრძელებ ქსოვას. შემოვტრიალდები. და ისე ვუკან წავა. შემოვტრიალდები და უკან წავა. ირგვლივ არ გავაგრძელებ ქსოვას. ამ თვლებს მე მეტი არ მოვქსოვ, რაც უნდა ვუკლო.
ამ მხრიდან ვქსოვდი, შეხედეთ და ისე ვუკლე. აი, კლავის მხრიდან როცა კლავს ვქსოვთ, აქეთან არ ვქსოვ ირგვლივ. ვტოვებ ამას, ხოლოდ მოვქსოვე, რომ ამომეყვანა ეს თვლები და ახლა ვტოვებ ამათ, მოვალ აქედან და ვუკლე, ხო? ეხლა უკან შევტრიალდები. მოვედი, აი, აქ ეს სანიშნე იმისთვის მაქვს, რომ ამის შემდეგ ეს თვლები უნდა ვუკლოთ, ხო? შეხედეთ, ახლა ვუკლებ მე აქ. შევტრიალდები, არ გავაგრძელებ ქსოვას და მე ამ რაც უნდა ვუკლოთ მოსაკლებ თვლებს არ მოვ.
ამას მოვქსოვ, აი, მოვალ აქამდე. Მოვედი ის მეორე ნაპირში. აი ამ თვალზე უნდა ვუკლო ხო და შემდეგი. Сакат მოვიყვან მე რამდენიმე თვალს, რომ იქითაც კონდეს და აქეთაც მოსაკლები თვლები. ვუკლებ კიდე შემდეგ თვალს და შემოვტრიალდები. გავაგრძელებ ისევ ამ ხარეს ქსოვას. ისევ ამ თვლებს ვტო. აი ესე მოვალ, აი შემოვლი ამ გვერდს და მოვალ ისევ აქ. მოვედი მეორე ნაპირში, მეგობრებო. აი აქ მაქვს თვალი, სადაც ვუკლებ მე შემდეგს. აი ასე. შემოვტრიალდები ისევ, დანარჩენ თვლებს ვტოვებთ. ამ ძაბს ტოვებ შემდეგ გადაბმის ადგილას, რომ არ დამრჩეს აქ ადგილი, რომ მოვალ. აი ასე. ეს ახლა რასაც ვაკეთებ, ეს არის სქემა, აი ამისი. ერთი წაღმა, ერთი უკუღმა მოვქსოვე და ეს ამომყავს წეღან, რომ დავტოვე ერთ თვალზე ძაფი ის არის. ჩავწერ ცალკე ვიდეოს, რომ გავხსნა კარგად.
მოვედით შემდეგ ნაპირში. აი აქ ვუკლებთ შემდეგს. სანიშნი გადმოვიღოთ. აი რომელია? ხო, აი ეს, ხო? არა. ა, აი აქ. დაგვრჩა ერთი თვალი. ჩვენ ისევ უნდა შევტრიალდეთ, სანამ ეს თვლები არ უკლებთ ყველას და არსებობს. გსოვთ ისევ შევბრუნებით. მოვატრიალო რომ კარგად შეხედოთ, გასაგები იყოს. შეხედეთ, მე ვუკლე ბოლო თვალი. ახლა მე დაიწყებ ირგვლივ ქსოვას.
უფრო სწორად შეგიძლიათ დაიწყოთ ირგვლივ ქსოვა. მე ვქსოვ ღია და ამას და რატო შეხედეთ კლავს. აი ეს შემდეგ ეს ჩხირები რომ ასე არ გავწიო და ვატრიალო, ასე არ გამოვწიო და ვატრიალო, როცა ცოტას აქსოვია. ამიტომ ვქსოვ ღიად, რომ პირდაპირ იქიდან აქიდან ასე მივდივარ, მოვდივარ და ვქსოვ. რომ ამან დრო არ დამაკარგინოს და კიდევ არ შემაწუხოს ზედმეტად. შეგიძლიათ ახლა ირგული უკვე მოქსოვოთ, როცა ქსოვთ ისე თქვენ როგორც გადაწყვიტავთ. შეხედეთ აი რა გავაკეთეთ. დააკვირდეთ. ქვევიდან როცა წავედით და მოვქსოვეთ ქვედა მხარე, აი ეს ადგილი. ჩამატებული თვლები, რომელსაც ვამატებთ ჩვენ აქ. აი ასე ვუკლეთ, უკლეთ და თან ვქსოვდით. აქ არ ვქსოვდით და ვუკლეთ. ასე რომ გაგვიკეთ, აი ეს რომ მოგვექსოვა აქაც, ხო, შემდეგ რო ჩაიცვამ, ხო, ეს ძალიან, აი აღარსად არ მიდის, მერე უკვე აი ასე რჩება გამობერილად და ზედმეტია. ამიტომ ამას არ ვქსოვთ ჩამატებულ თვლებს და ვქსოვთ ღიად, მოდიხარ უკლებ, იქიდან მოხვალ უკლებ, აქედან მოხვალ უკლებ და შეკრავ ბოლოს ასე და მოქსოვ ირგვლივ უკვე, რაც გაქვს სქემა იმასაც თუ როგორ იქნება. ახლა მე რატო ვთქვი რომ ღიად ვქსოვ და რატომ? აი ამიტომ რომ აი ეს ჩხირები აქეთ-იქეთ არ ვატრიალო ზედმეტად. ჩვეულებრივად გავაგრძელებ უკვე მე ქსოვას. აი ასე. და რაც მჭირდება, ვაკეთებ იმას, ხო? სქემა რაც მაქვს დაყენებული, თუ სულ არაფერი მაქვს დაყენებული და ისე ვქსოვ, ვქსოვ უკვე ჩვეულებრივად. ის თვლები უკვე მე ვუკლე, დამთავრდა ის თემა და გავაგრძელე ჩვეულებრივი ქსოვა და რას ვაკეთებთ ახლა? აი ასე რო არ ვატრიალო ჩხირები, ამიტომ ქსო მე ღიად. აი ასე გამოიტანე, შემდეგ გაიტანეს. ამის გამო ვქსო ღიად. ცოტა რო ჩამოვქსო, უკვე მთლიანად გავშლი და მოვქსო ჩვეულებრივად აქიდან აქამდე, აქიდან აქამდე და ასე აღარ მეკნება აი ეს მონაკვეთი, გასაწევი და გამოსაწევი. ამიტომ ვქსო ღიად. თქვენ როგორც გინდათ, ისე მოქსოთ, თქვენ გადასაწყვეტია. თუ გინდა ირგვლივ მოქსოთ, გინდა ღიად მოქსოთ. ცოტა თვლები როა და ასე უნდა გაიტანო და გამოიტანო ჩხირები, ეს ცოტა. გამაღიზიანებელია, ნუ არ მინდა და ამიტომ ღიად მოქსო, სულ ერთი ახლა ისე მოქსო თუ ასე და მერე შევკერო. აი მოვედი ახლა ისე ამ ნამპირას, ხო? წეღან რასაც ვუკლებდი. წეღან ვუკლებდი ჩამატებულ თვლებს. ახლა შეხედეთ, ახლა მე უნდა ვუკლო. უკვე რომ აი ეს კლავი დავაპატარაო სახელო და თანდათან წამოვიდეს მაჯისკე, ხო? აი ეს. ამიტომ ხომ ჭირდება აქ მე კლება თანდათან. აი აქ მოვედი და ვუკლე ახლა მე. ას ირგვლივ რო ვქსოვდე, მაშინაც ვუკლებ აქ, ხო? როცა მოვალ აი აქ სანიშნი დატოვეთ, რომ ეს არის დასაწყისი და დასასრული. აი ასე გქონდეთ აქ სანიშნი, ვინც ირგვლივ მოქსოვს, აქ გქონდეთ სანიშნი. მოხვალ აქ და უკლებ. შემდეგ
ქსოვ ირგვლივ ხო რამდენიმე თვალი, სადღაც 3-4 რიგის შემდეგ უკლე აი ამ მხარეს. ეს ხო სანიშნი? აქე ამ სანიშნის აქეთ ხო უკლე? 3-4 რიგის შემდეგ ამ მხარეს უკლე ამ სანიშნის, ეს როცა ირგვლივ ქსოვ, აი ეს. სანიშნის აქედან უკლე. მოქსოვე 3-4 რიგი, სანიშნის ამ მხარეს უკლე. მოქსოვი კიდე 3-4 რიგი, სანიშნის ამ მხარეს უკლე. ერთ მხარეს რო უკლო სულ, აი აქ წამოგივა მე ეს სახელო და მოგიბრუნდება აი რგოლად წამოვა ზევით. ამიტომ აი სანიშნი დასასრული და დასაწყისი სადაც გაქვს, უნდა უკლო ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც, მაგრამ ერთდროულად არა. გამოტოვე, მოქსოვე 3 რიგი დაუშვათ, 4 ერთ მხარეს უკლე, მოქსოვე 3-4 რიგი მეორე მხარეს უკლე. მე და სულ ყოველ კლებაზე შეცვალე. ყოველ 3-4 რიგის შემდეგ აქეთ უკლე, მე იქით უკლე, მე აქეთ უკლე, რომ ზუსტად ჩამოვიდეს. შეხედეთ, აი ასე. აი, აქედან ხომ მოდის ეს? და ხო უნდა უკლო თანდათან ასე, ხო? შენ რო ერთ მხარეს უკლო მხოლოდ, აი ასე აქ სადღაც წამოგივა ის კლება, კლება ერთ მხარეს, ერთ გვერდზე მხოლოდ. და ამ ხელს ხო აქ სახელოს მეორე მხარეს. და აქეთაც ხო უნდა უკლო, რომ აი ეს ქვედა მხარეს გამოყვეს ზუსტად. ყოველ 3-4 რიგის შემდეგ ამ მხარეს უკლე, ამ მხარეს უკლე, შემდეგ აქეთ, შემდეგ აქეთ, შემდეგ აქეთ. აა როგორც დაიწყებ თავიდან, გადაწყვიტე რომ რამდენი ბევრი თვლები თუ გაქვს, უფრო მალმალე უნდა უკლო, ხო? ყოველ 2-3 დაუშვათ. არ დაუშვათ, ჩამოხედი სადღაც აქ და ხედავ რომ ბევრი თვლები გაქვს ისევ. უცბად არ უკლო მალმალე ამ ყოველ შემოვლაზე, თორე აი ასე მოგიჭრის და გამოგივა რაღაცა აი ასეთი ხარვეზი. არ გამოვა ის. უცბად წამოიღებს აქეთ. ან თუ არ უკლე წამოვა ეს ქვევით და როცა უკლებ, მაშინაც ასე მოჭრის. ამიტომ ყოველთვის როგორც აირჩევ, 2 რიგის შემდეგ უკლე, უკლე ყოველი 2 რიგის შემდეგ, აქედან თუ იქიდან. 4 რიგის შემდეგ უკლე, უკლე ყოველი 4 რიგის შემდეგ, აქედან თუ იქედან. დაუშვათ და დაგრჩა ისევ ბევრი თვლები. ის ჯობია აი აქ შემდეგ ირგვლივ გადაანაწილო ის მოსაკლები თვლები და ერთდროულად აი აქ უკლო შემდეგ, რომ იმ ზომაზე დადგეს მაჯა, რამდენიც გინდა. აი ეს რეზინა ხო შემდეგ, აი აქ უკლებ. როგორც კი სანამ დაიწყებ უკლე რეზინა რო უნდა დააყენო აქ, აი მაშინ უკლე დაუშვათ ყოველი მესამე თვალი, ყოველი მეოთხე თვალი, გადათვალე და გადაენგარიშე რამდენიც დაგრჩა ზედმეტი ამ კლების შემდეგ. ის ზედმეტი თვლები გადაიანგარიშე, რომ განაწილე და უკლე ირგვლივ ყველგან. ერთდროულად არსა და არ უკლო ძალიან ცუდად გამოვა. კიდე ვიმეორებ, თუ აქ ისევ ბევრი თვლები დაგრჩა, აი აქ უკლე. ეხლა აქ ხო მაქვს, მე ყოველ მეოთხე რიგზე მაქვს აქმე ნაკლები. უკლე ჩამოვედი აქ, მაგრამ დამრჩა კიდე ბევრი, ხო? აი აქ ყოველ მესამე თვალზე მაქვს ნაკლები, შემდეგ რეზინა რო დავაყენე ზუსტად იმ დროს. სანამ ქსოვას დავიწყებდი, დავაყენე რეზინათან, ხო? წაღმა უკუღმა თითო. აი მაშინ ვეუკლე ყოველ მესამე თვალზე უკლე ერთი თვალი და დავაყენე ზუსტად ის ზომა, რაც მჭირდებოდა. აი ასე ორივე მხრიდან იმ სანიშნს დააყენებთ და გამოიყონთ აი ასე მკლავს. ასე უკლებთ ნელა-ნელა. აი ამას. ეხლა მე ღიად ვქსოვ, ხო? ამას. აი აქ ხომ მოვედი ახლა და ვუკლე. მოქსოვ ახლა 3 რიგს, 4-ს, როგორც აქ მაქვს, რამდენიც მაქვს, ვუკლებ ამ მხარეს. შემდეგ მოვქსოვ 3-ს თუ 4-ს თუ 2-ს, რამდენიც მაქვს გადაწყვეტილი და თავიდან როგორც დავიწყე კლება, ზუსტად ისე ვუკლებ ყველას შემდეგ. მოქსოვ იმდენ რიგს ზუსტად აქეთ ვუკლებ. მოქსოვ კიდე იმდენ რიგს ზუსტად აქეთ ვუკლებ და ჩამოვალ აი ასე, აი როგორც აქ არის. ახლა მე ხო ღიად გქსოვ, თქვენ თუ ირგვლივ მოგქსოვთ, თლიანად ჩამოყალთ ხო სახელოს მოგქსოვ. ახლა მე ხო ღიად მოგქსოვ ეს და უნდა შევკერო შემდეგ, ხო? დანარჩენი მგონი ახსენით ხო სახელო ყველაფერი.
ახლა უნდა შევკერო მე ეს ხო სახელო, აი ეს ღიად მაქვს მოქსოვილი. და შეხედეთ. აი მაქვს უკვე. ეს გამოყვანილი აქვს ჩვეულებრივ, რასაც ვაკეთებდი იქ ნახეთ ხო, ისეა ზუსტად აქაც ვუკლე ამ ხარეს ასია და ახლა ეს სახელოა და აი შეკერილი მაქვს მე, აი ეს ზოლი, აი შეკერილი. მე მგონი არც ისე ცუდად ჩანს, ხო? არ ჩანს ყოველ შემთხვევაში. მეთუმეტეს გააჩინია თუ რამე სქემა, ძალიან უნდა ლამაზად და ისე სუფთად შეკეროთ, რომ არ დარჩეს რაღაც რაღაცები. ახლა აი დააკვირდით, ვიწყებ მე კერვას. ავიღებ ზუსტად ნაპირის თვლებს, აი ჩანს ხო რომელია ნაპირის თვლები. ამიტომ ყოველთვის იმიტომ ვამახვილებ ყურადღებას, როცა გსოვთ ეს ძაფი, ასე არასდროს არ გადმოგრეხოთ აი აქ, ასე. ან იქით ხარეს დატოვეთ ანაკეთ, რომ ეს ზუსტად აი რისთვის გჭირდება. ახლა ეს ასე ლამაზად უნდა იყოს ნაპირი, რომ ჩვენაც შეგვეძლოს თვალის ამოყვანა და შეკერვა. აი ეტყობა ხო ნაპირის თვალი, რომელიც არის აქედან უკვე ღრმა, აქედან უკვე სქემა, წაღმა ყოველ შემთხვევაში. აი ამ ხარესაც ეტყობა. არა მოიყვანოთ აქედან და აქედან, ზუსტად ნაპირის თვალს უნდა აყვეთ. აქეთაც და იქითაც. აი. ჩავაპი თავიდან ძაფი და უნდა შევკერო. აი ეს თვალი ხო არის? ეს ასე არა მოიყვანოთ ერთი მხოლოდ. აი ეს გამოჭიმავს ის თავის მეორე მხარეს აქედან და აი აქ დაგრჩება დიდი ფანჯარა. ამიტომ შეხედეთ ამ ხრიდან. აი როგორ მიკავია ახლა მე ეს, ნახეთ. ჩავაბი ძაფი თავიდან ვიწყებ კერვას, ამას გაანებეთ თავი თითქოს არც ყოფილა. აი თლიან თვალს გამოვიყვან მე თვალში ამ ნემს და არა ასე. აი ასე. აქედან ზუსტად ამის შემდეგ აქეთ მხარეს, რომელიც არის ამის გვერდით, აი ხო აქვს ამას გვერდით აქეთ მხრიდან მეორე თვალი. ასე არა რომ ზევით ქვევით ასე არ გააკეთოთ, რომ ზევით ქვევით მოგიხვდეთ და ასე წაიღებს მაშინ. ზუსტად გვერდით ხო არის დასაწყისში ხო ორი თვალი, იქით და აქეთ. აქედანაც ეს მთლიანად აიღეთ ორივე. ერთი თვალს ხო ორი მხარე, აი ეს. ახლა უყურეთ. ამას ხო აქვს ორი მხარე. მე შიდა მხარეს ავიღებ. ხოლოდ კი გამოყვანისას ორივე ავიღე. ახლა შეუბრუნდი, ეს ამ ზედა ამ ხარეს დაიჭერ საკეთას თვალის მეორე გვერდს. აი ამ თვალის შიდა მხარეს ავიღე. სამაგიეროდ ამ თვალის შიდა მხარეს დავტოვებ და გარეთა მხარეს ავიღე ერთს. ამ თვალიდანაც ერთს, ამ თვალიდანაც ერთს. და გავიყვან ძაფს. ახლა ნახეთ. წამოვედი ზემოთ. ამის შემდეგ ხო არის აქ ზემოთ შემდეგი თვალი? არ გადაცდეთ. არ გამოგრჩეთ არც ერთი თვალი. გამოვა ფანჯარა მაშინ. აი შემდეგი ზედა თვალი იქით მოპირდაპირე მხარეს. წავედი შემდეგი ზედა თვალი, ამოვიყვანე ორივე მთლიანად, არ დავტოვე ერთი გვერდი. ერთი თვალია ეს, ხო ვიცით? აქეთ მხარესაც მოპირდაპირე მხარეს ზუსტად გვერდით ამოვიყვანე მთლიანი, აი თვალში გამოვიყვანე ნემს. ეხლა რომ შემოვტრიალდი, გარეთა მხარე დავტოვე, აი ასე და ამოვიყვანე შიგითა მხარე ერთი მხოლოდ. აქეთ შიგითა მხარე დავტოვე და აი ზედა მხარე ამოვიყვანე ერთი. აი რატო? ეს ერთი და ერთი აქ თვალს ტოვებს, აი შეხედეთ. და აღარ ჩანს იქ შეკერილი. აი ეს. ხო არის აი თვალი მაგალითად. აი ეს არის თვალი, ხო? და არის აქ ორი ხო ჩანს ასე. აი ასე უნდა დარჩეს აქაც ეს ორი იქიდან და აქედან, რომ აი აქ მიიღოს თვალის ფორმა. და არა სხვა რამ, რომ არ გამოვიდეს შემდეგ ძალიან არ ჩანდეს ის შეკერილი და ცუდად არ ჩანდეს.
აი ეხლა აქ მიიღო ამან თვალის ფორმა, ყველგან ასია და სულ არ ეტყობა რომ შეკერილია. გავაგრძელოთ. შემდეგი თვალი, აუცილებლად შემდეგი თვალი, აი ორივეს ამოვიყვან ახლა. რომ ეს არ ამოვიყვან ამას, იმიტომ რომ არ გაიწელოს ასე. პირველი ნაბიჯი. ამოვიყვან თვალს მთლიანად, მთლიანად ორივე რას ნიშნავს? თვალს აქვს ორი გვერდი, აი მთლიანად. ეხლა აი აქედან შემდეგი. ამას ვხედავთ ხო, ესაა შენაკერი და ესაა შენაკერი. აქაც მთლიანად ორივე გვერდს ერთ თვალს. გამოვიყვან პირველი ნაბიჯი, ორივე გამომყავს აქედანაც და აქედანაც თვალის ორივე გვერდი. ერთი თვალი მთლიანი, ერთი თვალი მთლიანი, რადგან მერე არ გაიწელოს ეს ერთი მხარე და მთლიანად დაიკავოს ეს ძაფმა. რო შემოვტრიალდები აი შიდა მხარეს და ამას ზედა მხარეს. თითოს ამოვიყვან, რომ ამას ახლა ძაფს რო გამოვიტან და შეიკრება, დატოვოს თვალის იმიტაცია, აი ერთი თვალი, ხო? მე მგონი გასაგებად ხსნი, არ ვიცი. შემდეგი თვალი. ჩანს, რომ ესაა შენაკერი, ესაა შენაკერი. ამის გარეთა მხრიდან ავდივართ ზემოთ. იქით მოპირდაპირე მხრიდან. აი ეს. თვალის ორივე გვერდი ამომყავს, ერთი თვალი. აი თუნდაც ვქსოვდე და თვალი ამომყავს, ხო? აი ეს. აქედანაც ამომყავს. მოპირდაპირე მხარეს მთლიანი თვალი, ხო? ასე. გამოვიტან ძაფს. ახლა რო შეუბრუნდები, შიგიდან მხარეს ამოვიყვან თვალის, აქედან ზედა მხარეს, გარეთა მხარეს ამოვიყვან თვალის თითოს გვერდს. აი და დავტოვებ აქ თვალს, თითქოს თვალს. შემდეგ ვთქვით, ხო, გარეთა მოპირდაპირე მხრიდან ავდივართ ზემოთ. შემდეგი თვალი. არ გადახვიდეთ და ზედა თვალი არ გამოიყვანოთ და აქედანაც, აი დაკშებოთ ამხელა პანჯარა რო ჩაიცვამთ. აი ესეთი რაღაცა იქნება შემდეგ. შემდეგი აუცილებლად ჩანს ყველა თვალის ათითაოდ ძალიან კარგად. თუ აი ასე ზუსტად და სუფთად მოგსოვთ და ქსოვის დროს იმძაფს ნაპირებში სწორედ დატოვებთ. გამოიყვანე. ახლა თითოს ამოვიყვან შებრუნებისას. ესე იგი, ორჯერ ტრიალდები ამ ერთი და იგივე თვლებთან, ხო? ორ თვალთან. ხო, გამოვიყვანე ორივე, ოროლი აქ, აქაცაც ორივე აქ. გვერდები თითო თვალი. ახლა აქედან თითოს ამოვიღებ. შიგითა და ის ზემოთა გარეთ. აქე დავტოვე თვალი თითქოს, ხო? როგორც არის, აი აქ ორი ცალი, დავტოვე აქაც მე ორი ცალი. და სულაც არ ჩანს, რომ ეს შეკერილია. აი ეს. იგივე თვალის შიდა გვერდი, იგივე თვალის ზედა გარეთა გვერდი. შემდეგი თვალი, ორივე გვერდი მთლიანი თვალი. შემდეგი თვალი მოპირდაპირე ორივე გვერდი მთლიანი თვალი. ახლა იგივე ამ ადგილას, იგივე თვლების შიგითა მხარე, გარეთა ზედა მხარე, თითო გვერდი. შემდეგი თვალი მთლიანი, შემდეგი თვალი აქეთ მოპირდაპირე მთლიანი. ხო, ფაქტიურად ეს თვალი, ხო, აი ხედავთ, ხო, მთლიანი ეს თვალი აქ. ახლა ერთი გვერდი შიგითა, ერთი გვერდი ზედა გარეთა მხარე. აგერ ტოვებ როგორც თვალს, ხო? როგორც აქ არის, როგორც აქ არის დავში. აი ახლა აქ შეხედეთ, ჩანს რამე რომ შეკერილია? აი ეს არის ნაკე. შემდეგი თვალი აუცილებლად არ გამოგრჩეთ. კარგად ამოწიწკნეთ ყველა თვალი მთლიანად. შემდეგი თვალი აქაც ეტყობა, აი რომელია შეკერილი აქ. თუ
ვერ უცბად ვერ დაინახოთ ეს ძაფი მოჭიმე და აქ შეეტყობა რომელს მოჭიმავს. აი აქედან კიდე ასე მოდის. შემდეგი თვალი. შემდეგი თვალი. მოპირდაპირე. თლიანად ორივე გვერდი. ახლა აქედან ერთი შიდა გვერდი ამ თვალის, ერთი გარეთა თვალი ამ თვალის. აი ასე. და გამოდის აქ როგორც თვალი. იქსოვება მჭიდროდ ყოველ თვალზე რო ამოკლავს, არ რჩება არანაირი ფანჯარა აქ და ღია და რაღაცა ღრმულები და რჩება როგორც თვალი. შემდეგი თვალი. თლიანად ორივე გვერდი თვალის. აქაც შემდეგი თვალი. თლიანად ორივე გვერდი. აი. გამოვიყვან. ეხლა დავბრუნდები და იგივე თვლების შიდა ერთი გვერდი, გარეთა ზემოთა ერთი გვერდი. აი ასე შეკერავთ, როცა გსოვთ, სახელო იქნება ეს თუ შეიძლება. ახლა ჯემპრიც ხო არის, ნახევარს მოგსოვდა, ნახევარს, და მერე ეს გვერდი უნდა შეკერო, ხო, მთლიანად. შეკერეთ აი ასე. როცა ზევიდან გსოვთ, კლავები ხშირად გექნებათ შესაკერი და როცა ქვევიდან გსოვთ, გვერდები ჯემპრის გექნებათ ხშირად შესაკერი და მხრებიც და ყველგან, რა ვიცი, ახლა ქვევიდან რო გსოვ, სულ შესაკერია მაშინ, ხო, ახლა რეგლანტ გსოვთ და აქ მთლიანად დახურულია. ქვევიდან როცა გსოვთ, გსოვთ ნაწილ-ნაწილ. აი ამას კიდე ახლა აი ასე გავაგრძელებ და მოვქსოვ, მე ღიად ვქსოვ ახლა და ვუკლებ ასე, როგორც აგეხსენით. ჩამოვალ და შემდეგ რეზინას თუ მეტი დაგრჩება თუ უკლებთ აქ, როგორც აგეხსენით. შეკერავთ შემდეგ აი ასე, როგორც გითხარით, ერთი სიტყვით. იმედია გამოგადგებათ ეს ვიდეო. წარმატებები, ყველას კარგად, ბრძანდებოდეთ.